ვისაუბრო აუზზე, ხშირად ჩვენ ადამიანები გარკვეული საკითხები, ის თუნდაც პრობლემები დავარქვათ, ცხოვრებაში, როდესაც წარმოგვეშვება, ნუ რაღაცა საქმე გვაქვს გასაკეთებელი, ხო? და პირველად ირთვება ჩვენი ეგოისტური გონება, იძახის, აუ, პირდაპირ ცდილობს, რომ რეალურად აგვარიდოს, თავი არიდოს როგორმე ამ დავალებას, ამ ამოცანას. შესაბამისად, თუ ჩვენ ამ აუზს დაუთმობთ ჩვენს მთლიან ენერგიას, მთლიანად წაიღებს ეს აუ. და ხშირ შემთხვევაში მაინც ვაკეთებთ ხოლმე ამ საქმეს და ბოლოს გამოდის, რომ დაცლილი ენერგიით გამოგვდის ამ საქმის გაკეთება. არა, უბრალოდ ამის გარეშე, აუს გარეშე, ნებისმიერი საკითხი, რაც წარმოიშვება ჩვენს ცხოვრებაში, უბრალოდ მივიდივართ და ვაკეთებთ. არ არის საჭირო ეს აუ, რადგანაც ეს არ გვეხმარება რეალურად, ეს უბრალოდ გვართმევს ენერგიას. მიყვარხართ ყველანი.